ორანი. საბეწო ვარ გამოდი. წითელი გველისა ვარ. მკვდარი თაგვისა ვარ. წითელი ბანაკისა ვარ და ხრიკისა ვარ. ყვითელი ხრიკისა ვარ. პატინტელა ისა ვარ. აჰა მოუხაზე მზედა მთვარე. მზის შეჟოლება სხვა დაფლისვას. თბილი სისხლი. ცივი სისხლი. მეჩხერ ტყეში დაჭეხილი მთვარის კვარტი. აჰა მოუხაზე ვარსკვლავები. რომელთა ნაწილს ძველი ძუა ვარგუნე ცაფად და ხანდახან აიონიდან გაბრუნ მზერით თუ მოქაჩავთ იოლად ცხდება ანი იზრა მანი იზრა ცანი იზრა ქალი იჯდა შუა გზაზე ტიროდა მიულობდა მომსიტყვა შენი დედა ვარ ამას ვთვლი ამას ვღიმ ცადი გამიბანე ტანი წყალს ცხადივით გაატანე ათას წლის მტვერი აჰა აბანო წყის წყლის ფრთხილი მიავიდა ორთქლის საბანი კართან დავკიდე ყველა სიტყვა რაც კი მებადა და სავსე ვარში ბლანდეთ მები გავფინე ბადეთ მოვიდნენ წილის მჩედლები და ვერცხლის ფსკერზე თმებით მიმაჭედეს ოფრინდა შავი ფრინველით გაფრინდა შავი ფრინველი გამეღვიძა და გამოვედი არცა სიტყვა არცა ასომისი მონაწყვეტი ენა გამიშრა მიკრის მიმაფრენს უგზო უგო სიტყვებს ხორანი უკან მივჩხავი გაავით ქარი ნამზეური მზერი სამაკი დაატრე თვალიცას მოწყვიდეთ და გაავაკეთ რადგან მაშვიღებს სხვა დაისია შიკება და გარდაცვლილის ხუთუთოთა ფერია მთები ბრმა ანგელოზი დაუხუჭავს ცას შიშველ შუშებს და ღრუბელს მოგვრის ცეცხლ მდინარე მზეს მოუშუშებს და ღამე ტბას გავს ვარსკვლავების ანარეკლივით ციცინათელა ცემს ათასი და წერთა ლირულებს მე თვალს ვაყოლე გულს ვაყოლე და ხმას ვაყოლებ დარცა და ურვას ეს სიმღერა ვიხორებ და თასი ბროლის ღვინო ბაგით ნა ამბორალი და მზერა ხვრიე ის მორებში ნატრის ბორანი და თეთრი ტურფა წარფი მისი ფერად ხორანი აღარ ასოდეს თქვა მისტერ ტინი ბეკაიმ და ხელი დაიბანა როგორც მისი დასრულდა ჩემი ხიფათით სავსე მგზავრობას ო კაპიტანო დღეს მოკვდები როცა გემის კიჩოს მზის ხიმილი მიეფარება და ვარსკვლავებით სამცის ზეცა აფრიალდება დროშასავით მაწყარწყლებზე გავიარე უთვლელი მილი ხევისაგან გაბეზრებული გათამამდნენ და ხორცი ეცოდავა ჩემს ბევერ მალებს და დროშის ტარებივით გამომეზარდნენ და ვარსკვლავებივით სამცის ზეცა აფრიალებს დროშასავით მე კვდები ჩემი ციხის მარჯვენა ფრთაზე შავი ხორანი ზის ვეღარ მოწოვა ძველი ზღვები სამხურის მჭრე საძოვარზე და ცა გახდა ხრუბელი მუცელებით შეიზნიკა ელა მამზემ დააშო მდინარე და თვალს მიეფარა გამოდით ანგელოზებო ტყიდან დაჭვით ფრთები და დასახდით ჩემს კარავში კალაპოტში ნეკნებივით ჩამცხდარი ქვები მკვდარი მდინარეს ჩონჩხი და ხორცის უკანასკნელ ნაპლეთებს ტბორებს პაყაყები შეექცევიან ყიყინებენ ხოლმე პაყაყები გამოდით ანგელოზებო ტყიდან დაჭვით ფრთები და დასახდით ჩემს კარავში იმ კარავში სადაც თითქმის შიშველი ვარ ქვიშა მიდგას ბნელი თასი და შემოდით და შემომეშველებ ქარი მკვდარი მდინარე სულ უსგავს ფოთლის ნაპოტებს მოაფარფატებს ქარი ადდდა და დაღლი მთებს წელამდე წყვება ხეიბარ ხეებს ათრთოლებულ ხერხემალს უხრავს მოძველებულ ძავს უძურწავს ნისლის სამაგებს ქარი მკვდარი მდინარე სულ უსგავს და სხეული შურისგებად მოედინება გამოდით ანგელოზებო ტყიდან დაჭვით ფრთები და დასახდით ჩემს კარავში იმ კარავში სადაც თითქმის შიშველი ვარ ქვიშა მიდგას ბნელი თასი ათასობით წელი აქვს ზივა და ვიცი თქვენც და ეგ მთებიც და ეგ ტყეებიც ეგ ქარიც და სხვა ქარიც და ათასი ქარიც სხვა ქარებმა წაიღეს უკვე მე კი ისევ შიშველი ვარ ქვიშა მიდგას ბნელი თასი და თეთრ ყორანს ხეხავ და ვხეხავ